სათავეზე რომ ამოვედით, დავინახე, რომ სანდრო ცაგარელს ურტყამდა რამდენიმე პატრულის თანამშრომელი, პოლიციელი, ფორმაში ჩაცმული, ურტყამდნენ მაიკას ახევდნენ და წავედი აქეთ, მაგრამ იქამდე სანამ მივედი, არც ყვიროდი, არც არაფერს არ ვაკეთებდი, ხელში წყლის ბოთლები მეჭირა, უკან ვიღაც მომწვა თმაში, გადამაგდო, დავარდიდის, მე ფეხებით მიწყავდნენ და მოვიდა ლევან ლორთიფანიძე, ნარინჯისფერიკოვის წარმომადგენელი, გადამეფარა და გამომაცრი. ის შეგვამჩნდეს ცოტა რა ვაქტირობდა ცნობი და ჩვენი მეგობრები დაგვეცვა და მათი ხელიდან გამოგვეკლიჭა, იმათაც გამოგვეკიდნენ. მაგრამ გველოდნენ ჯერ სანამ ცოტა მოშორდებოდით ხალხს, აი ცალკე რომ დაგვიგულებდნენ. რამდენიმე კაცი გვეშავდა და გვიჭერდა, მათ შორის მეც სამი პოლიციელი მომვარდა, ერთი ცალკე მარჯვენა ხელს მიჭერდა, მეორე მარცხენას, მესამე ფეხებით მიმართრევდა რომ ჩავეტარე მანქანაში. მაგრამ მეგობრებმა გადამარჩინეს, გამარჯვეთ, ისეთ გეუბნებოდა რომ ცალმხარეს გადაიწეთ, ვიწაოთ ცალმხარეს და ფლიანად ხო ჩაგადაგკეტია. და უბრალოდ მოვიდნენ და არ ვიცი ბრძანება ქონდა სულ თავად გადაწყვეტეს რომ გონიათ რომ როგორც ადრე გადიოდა ყოლაქმედები ისე გაუვათ ეხლაც ყოლაქმედება და დაგვარბიეს აგრესიულად და არადამიანურად და არ ვიცი მოქმედებს რა შეიძლება დავარქვათ მაშინ როცა ვეუბნებოდით სტუდენტები რომ წაიკითხეთ ჩვენი მანიფესტი იმიტომ რომ თქვენი უფლებების დასაცავადაც ვართ აქ გამოსული სახეში გვახევდნენ ამ ფურცლებს და გვაყრიდნენ და ნუ ეს მაიკა შემომეხა იმ მიხრა მოხვის დროს რაც საცრუს თავზე ქონდა ადგილი. არა, არ ვარყოფ იმას რომ იყო შეხლა შემოხლა, მაგრამ ეს ჩემი აზრით იყო პოლიციის მხრიდანაც გამოწეული, არაფერს არ ვაშავდი ჩვენი განსაკუთრებულს, იყო იქით ამხრიდანაც გინება, რაღაც ჩემა და ის რაღაც დარბევის ხასიათი ამას არ ქონია. აქ არანაირი ფიზიკური ძალადობა ჩემ მართ არ განხორციელებულა, პირადად მე პატრულის ეკიპაჟს მექცეოდა ძალიან კარგად. გაგვათავისუფლეს რაღაც 1.5 საათი, 1 საათი 1.5 ყავით რა. რა დროს დაგაკავეთ? მე ვიდექი ტროტუარზე, მეჭრა ეს რუკავი ხელში და მოუწოდებდი პოლიციის ძალადობის საწინააღმდეგო. ყვიროდი რომ ძალადობ და ზუსტად მაგომში დამჭირეს და შემოჭანეს მანქანაში. დაჭერის დროს და შემდგომაც შეიძლება წופა ჩემთვის არავის არ მოუყენებია რა. მინდა ვიყო ობიექტი. უბრალოდ ვიღაც უფორმო ტიპები აყენებდნენ აქციის მონაწილეებს შეურაცხყოფას და ეს იწვევდა დამატებით დაპირისპირებას. დაპირდა მე დამიჭირეს, იმიტომ რომ ვიღაც უფორმო ტიპმა მოვიდა ხელი დამარტყა მეც რომ მეც შევეჯიკავე და იმ მომენტში მოვარდნენ პოლიციელები და ასე ვთქვათ მე იმ ტიპს განმარიდეს და დამიჭირეს.